საერთოდ ძალიან რთულ დღეშია ქართული მედია. არის უმძიმეს დღეში. მე ძალიან მეწყინება თუ ჩემივე პროგნოზი გამართლდება, რომ მალე შესაძლებელია საერთოდ თავისუფალი მედია აღარ არსებობდეს ტელესივრცეში, იმიტომ რომ არის ფინანსური კრიზისი, არის ყველანაირი კრიზისი, ყველანაირი მიმართულებით ბიზნესი მხდალი, რომელიც ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა და აი ამ ტიპის პასუხისმგებლიანი, ასეთი მაგარი ბიზნესის მადლობა კიდე ერთხელ ამ ბიზნესებს რა, სულ თითზე ჩამოსათვლელებს გარდა რომ არა აქვთ იმისი შეგრძნება, რომ თავისივე ხელით, იმიტომ რომ შეშინებული რეკლამას ვერ მოიტანს, იმიტომ ვის ჭირდება, არავის დოტაციაზე ყოფნა არ ჭირდება, არავის არ ჭირდება რაღაც ერთ კონკრეტულ ფულზე ჯდომა. რეკლამებით ბიზნესს როცა არა აქვს განცდა, რომ მას შეუძლია გადაარჩინოს თავისუფალი სიტყვა და ამ დროს ზუსტად იცის, რა ცუდ საქმეს აკეთებს და აძლიერებს საკუთარი რეკლამებით პროპაგანდას და იმ სიბოროტეს, რასაც ტირაჟირებს პროპაგანდა, ხო? აი მე სულ ბრაზობ ასეთ ბიზნესზე.